გარშემო ტრიალებს. და რა გასაკვირია თუ ფოტოების უმრავლესობაში ადამიანია ასახული. ხშირად როგორც მთავარი გმირი, ზოგჯერ როგორც განზოგადებული ფიგურა. არ მახსენდება ფოტოჟურნალისტიკის რომელიმე გამორჩეული კადრი, რომელშიც არ იყოს ასახული ადამიანი. თუმცა ადამიანის უბრალოდ კადრში აღბეჭდა არ არის საკმარისი. არავის საინტერესებს და არავის უნდა საპასპორტო ფოტოს თვალიერება. ადამიანის ხასიათის, ემოციის, განწყობის წარმოჩენა ეს არის ფოტოჟურნალისტის მიზანი, პრინციპში ყველა ფოტოგრაფის. როგორც წესი, ადამიანის ფოტო მედიაში უკავშირდება რაიმე ახალ ამბავს ამ ადამიანის მონაწილეობით. შესაბამისად, ფოტოს განწყობა მაქსიმალურად უნდა ასახავდეს ამ ამბავს. ძალიან ხშირად პოლიტიკოსები, ბიზნესმენები, სხვა საჯარო პირები კამერის წინ იქცევიან ისე, რომ მათთვის სასურველი კუთხით წარმოაჩინონ თავი. თუმცა ეს მათი ქცევა, კამერასთან თამაში, სულაც არ გამოხატავს რეალურ განწყობას. მაგალითად, ის შეიძლება ცდილობდეს თავი მოგვაჩვენოს გამარჯვებულად. მოგვაჩვენოს, რომ ყველაფერი კარგად არის, რომ ის სრულად აკონტროლებს სიტუაციას და ასე შემდეგ. მაგრამ თუ ფოტოგრაფი საკმარისად ერკვევა მიმდინარე სიტუაციაში, ჩახედულია მიმდინარე პროცესებში, მარტივად რომ თქვას, იცის ის თემა, რომელსაც იღებს, მაშინ მისი და შესაბამისად მისი მკითხველის მოტყუება უკვე არც ისე ადვილი იქნება. ასე დროს მე როგორც ფოტოგრაფმა ვიცი, რომ ღიმილიანი სახის უკან სულ სხვა ემოციები იმალება. და ჩემი მიზანიც უკვე არის იმ მომენტის დალოდება, როდესაც ეს რეალური ემოციები გამოჩნდება. შეიძლება ქცევაში, გამომეტყველებაში და ასე შემდეგ. PR-ში გაწაფული პოლიტიკოსებიც კი ხშირად უშვებენ შეცდომებს და გამოავლენენ თავის რეალურ განწყობას. და ხშირად უფრო ადამიანურს, ვიდრე მორგებული ღიმილიანი ნიყაბია. აი ასეთ მომენტში გადაღებული ფოტო, როგორც წესი, უფრო ზუსტად ასახავს რეალობას. უკეთ გადმოსცემს იმ ახალ ამბავს, რომლის მოყოლასაც ცდილობს ფოტოჟურნალისტი. შეიძლება გაცილებით საინტერესო და რთულიც იყოს არასაჯარო პერსონის გადაღება. ასეთი ადამიანი ხომ არაა მიჩვეული კამერის წინ პოზირებას. მისთვის ფოტოგრაფი დიდი პროფესიული კამერით რაღაც უცხო და შეიძლება ტრულ არსებათაც კი გამოჩნდეს. აქ უკვე წინა პლანზე ადამიანური ურთიერთობები იწევს. რამდენად შეძლებს ფოტოგრაფი მოიპოვოს ნდობა, რამდენად დაინტერესებულია ამ ადამიანით, რამდენად კარგად შეუძლია ის გაიცნოს. ხშირად კონკრეტული ადამიანისადმი მედია ინტერესი მისთვის ყველაზე ტრაგიკულ მომენტში დგება. ასე დროს ჟურნალისტური ეთიკის დაცვა, რესპონდენტისადმი პატივისცემა და თანადგომა, მისი ინტერესების პირველ ადგილზე დაყენება გვეხმარება, რომ კონტაქტი შედგეს, რომ მიგვიღონ და გაგვიზიარონ თავიანთი ტრაგედია. როდესაც კანადაში ქართველი ოლიმპიელი ნოდარ კუმარიტაშვილი დაიღუპა, მოგვიწია ბაკურიანში მის მშობლებთან წასვლა. ალბათ ყველაზე რთული მომენტია მამას თხოვო წინადღით დაღუპულ შვილზე დაგელაპარაკოს. და მართალი გითხრათ, არც ველოდით, რომ მას ეს მოუნდებოდა და მიგვიღებდა. და ეს სრულიად გასაღები და მისაღები იქნებოდა ჩვენთვის. მაგრამ დავით კუმარიტაშვილი აღმოჩნდა ძლიერი პიროვნება. ადამიანი, რომელიც მისთვის ურთულეს დღეებშიც კი ინარჩუნებდა თავის საუკეთესო პიროვნულ თვისებებს. მან თვითონ შეგვიპატიჟა სახლში, თავის მეუღლესთან ერთად გვესაუბრა ნოდარზე, გაჩვენა მისი ოთახი. და შემდეგ დღეებშიც ხშირად გვეკითხებოდა, რამე ხომ არ გჭირდებათო. შეიძლება ეს მისთვის ერთგვარი შვებაც იყოს. ის ამაყობდა თავისი შვილით და სურდა რაც შეიძლება ბევრ ადამიანს გაეგო მის შესახებ. რაც შეიძლება ბევრ ადამიანს გაეზიარებინა მისი ტრაგედია. თუმცა ეს ფოტო გადავიღე შემდეგ დღეს, როცა უკვე ჩემი ყოფნა აღარ იყო უჩვეულო მათთვის და მამა შვილის ფოტოთი უბრალოდ სახლის წინ იდგა და თავის ფიქრებში იყო წასული. ყოველთვის ვამბობთ, რომ ფოტო უნდა ასახავდეს ადამიანის შინაგან განწყობას, მის ხასიათს. ამას კი ყველაზე კარგად ადამიანის თვალები გადმოსცემენ. ამიტომ დაგვანახეთ კადრში მზერა. მაგალითად, როგორც ამ ფოტოშია. 103 წლის სილვარდ ატაჯიანი. ქალი, რომელსაც თავისი თვალებით აქვს ნანახი 1915 წელს სომეხთა მასობრივი მკვლელობები ოსმალეთის იმპერიაში. მასთან ინტერვიუს გადაღებისას ჩავთვალე, რომ თვითმხილველის მზერა
პირდაპირ მაყურებლისკენ უნდა ყოფილიყო მიმართული. ერთგვარი კონტაქტი საშინელ წარსულთან. ერთის მხრივ, როცა რესპონდენტი პირდაპირ კამერაში იყურება, ასეთი კადრი პერსონაჟს და მაყურებელს ერთმანეთთან პირისპირ ტოვებს, მათ შორის შუამავლის გარეშე. მაგრამ ეს გზა ასევე შეიცავს საფრთხეს, რომ ფოტო ხელოვნური გამოჩნდება, ან ოფიციალური PR სურათის შთაბეჭდილებას დატოვებს. მაგალითად, მე ამ ხერხს ძირითადად დადგმული პორტრეტის გადაღებისას მიმართავ. დინამიური რეპორტაჟის დროს კი მირჩევნია მზერა არ იყოს ობიექტისკენ მიმართული. და რა თქმა უნდა, ყოველთვის დადგმული პორტრეტის გადაღებისას ფოტოს მინაწერში აუცილებლად მიუთითებთ, რომ ფოტო არის გადაღებული ინტერვიუს დროს. ისევ იქ მივედით. ფოტოგრაფიაში არ არსებობს წინასწარ გაწერილი მკაცრი კანონები. თუ ერთი კადრი პირდაპირ იხვეწება, რომ რესპონდენტის თვალები კამერაში გიმზერდნენ, მეორემ ასეთმა კომპოზიციამ შეიძლება სრულად გაანადგუროს ფოტო. ხშირად კადრში ორი ან მეტი თანასწორი მოქმედი პირი ყავს. ასე დროს მნიშვნელოვანია არა მარტო თითოეული მათგანის ხასიათის და განწყობის ჩვენება, არამედ ასევე მათ შორის არსებული ურთიერთობების წარმოჩენა. აქ უკვე უკეთ ჩანს ხოლმე განსხვავება ფოტოჟურნალისტსა და ზოგადად ფოტოგრაფს შორის. ისევ და ისევ უნდა ვიცოდეთ ბექგრაუნდი, როგორ ვითარდებოდა ამბავი, რა ურთიერთობები ჩამოყალიბდა მათ შორის. თუ ეს ყველაფერი წინასწარ შევისწავლეთ, შემდეგ უკვე ადვილია იმ მომენტის ფოტოზე აღბეჭდა, რომელიც მაქსიმალურად ზუსტად ასახავს მართ ურთიერთ დამოკიდებულებას. რა თქმა უნდა, ასევე მნიშვნელოვანია იმ გარემოს ჩვენება, რომელშიც ხდება მოქმედება. ადამიანი თავის სამუშაო თუ საცხოვრებელ სივრცეში ან სულაც მისთვის უჩვეულო ადგილას იმის დამიხვედით, თუ რა უფრო მნიშვნელოვანია კონკრეტული ფოტო ამბის მოყოლისას. კადრში აქცენტები ადამიანიდან შეიძლება გადადიოდეს გარემოზე ან პირიქით. ამ ფოტოზე ბაჩოა გამოსახული, მაქართას დაწყებითი სკოლის ერთადერთი მოსწავლე. კადრი ერთ-ერთია მის შესახებ გადაღებული ფოტო ისტორიიდან. გუდამაყარის ხეობა, სოფელი მაქართა, საერთო ხედით და 9 წლის ბაჩო. ფოტოზე ჩანს როგორც მთავარი გმირი, ასევე ის გარემო, რომელშიც ის ცხოვრობს. ფოტო ამბის გადაღებისას აუცილებელია იმ გარემოს ჩვენება, სადაც ხდება მოქმედება, მაგალითად სოფლის საერთო ხედი. ამ კადრში მთავარი გმირის განთავსებით კი უფრო მეტად უკავშირებთ ამ სივრცეს ჩვენ ამბავს. თუმცა შეიძლება კონკრეტული ადამიანის იდენტიფიცირება არც იყოს საჭირო და მისი გამოსახულება გამოვიყენოთ, რომ უკეთ წარმოვაჩინოთ გარემო, გავაცოცხლოთ კადრი, შევქნათ განწყობა, ვაჩვენოთ მასშტაბი. მაგალითად, როგორც ეს საქანელაზე მჯდომი გოგო, რომელიც მხოლოდ კადრის გასაცოცხლებლად და მასში დამატებითი ფერის შემოსატანად იყო საჭირო და არა აქვს მნიშვნელობა ვინ არის ის. ზოგჯერ სხვადასხვა მიზეზთა გამო კადრში არ გვინდა კონკრეტული ამოცნობადი ადამიანის მოთავსება. აუცილებელი არ არის რაიმე აკრძალვას ეხებოდეს. შეიძლება უბრალოდ ფოტოს შინაარსი მოითხოვდეს ასეთ განზოგადებულობას. ამ დროს შეგვიძლია კადრში განვათავსოთ სილუეტი ან ნაწილობრივ გამოვაჩინოთ ადამიანი. და ბოლოს უნდა გვახსოვდეს, რომ ნებისმიერ სიტუაციაში ფოტოგრაფი კამერით იპყრობს ყურადღებას. მისი გამოჩენით ადამიანის ქცევა შეიძლება შეიცვალოს. ფოტოჟურნალისტისთვის კი ეს ნიშნავს რეალობის დამახინჯებას. სამწუხაროდ ამას ბოლომდე ვერ გავექცევით, მაგრამ ვეცადოთ მაინც, რომ მინიმუმამდე შევამციროთ ჩვენი როგორც ფოტოგრაფის გავლენა გარემოზე.